მოგესალმებით. იმედის გმირებში დღეს გაგაცნობთ ახალგაზრდა გოგონას, რომელიც დღევანდელი ეპოქისთვის თითქოს შეუფერებელ და უსარგებლო საქმეს აკეთებს. სინამდვილეში კი მისი მთავარი ღირსება სწორედ ამ დროში, სწორედ ამ საქმის კეთებაა. ლილე ჩხეტიანი თანამედროვე ქართველი კალიგრაფია. ესაა ახალგაზრდა, რომელმაც სამხატვრო აკადემია დაამთავრა. სტუდენტობის შემდეგ მთაში, მშობლიურ ჭუბერში დაბრუნდა და მუშაობა იქ დაიწყო. სკოლაში არსებული საათების გარდა ლილე სრულ ენთუზიაზმზე ჭუბერელ ბავშვებს კალიგრაფიას და ხატწერას ასწავლის. ესაა გაკვეთილები კლასის გარეშე, გაკვეთილები, რომელიც ახალგაზრდობას ტრადიციებთან აბრუნებს და გაკვეთილები, რომელიც საზოგადოებას აჩვენებს, რომ კალიგრაფები კიდევ არსებობენ და ხელოვნების ეს სფერო სიცოცხლეს აგრძელებს. ლილეს და მის მოსწავლეებს კალიგრაფიის კონკურსში მუდმივად გამარჯვებები აქვთ მოპოვებული. სოფელი ჭუბერი კი ამით ბოლო წლებია ამაყობს. მოდით ერთად გავიცნოთ ენთუზიასტი მასწავლებელი და ვნახოთ, როგორ წერენ ხელით სოფელ ჭუბერში. ლილე ჩხეტიანი, იმედის გმირებში. განათლებით სამხატვრო აკადემია მაქვს დამთავრებული, მონუმენტურ დეკორატიული ხელოვნების სპეციალისტი ვარ და იქ სხვათა შორის მინიატურასთან შეხება არ ქონდა, არც კალიგრაფიასთან, უბრალოდ შრიფტი გავიარეთ ერთი სემესტრი, მაგრამ ეს ყოველთვის მაინტერესებდა ისე, ალბათ შიგნიდან, რაცა გაქვს მაინც იმისკენ მიდიხარ და შემდეგ დავდიოდი სხვადასხვა ადგილებში, სადაც ვათვალიერებდი ფრესკას, ორნამენტს. სვანეთში კალიგრაფიის დიდი ტრადიციები არსებობს. გვაქვს მსოფლიო სტანდარტების მუზეუმი, სადაც ინახება უძველესი ხელნაწერები. მათ შორის ოთხთავები, მინიატურები ჩემკული საზედაო ასოებით. მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე საუკუნის ადიშის ოთხთავი უძველესი სვანეთში ინახება და ძალიან საინტერესო იყო ყოველთვის კალიგრაფიასთან შეხება რაღაც შემთვის. სხვა რამეს მოითხოვს, უფრო ფაქიზი მუშაობა უნდა, რაღაცა ძალიან ისეთი დამოკიდებულება გაქვს, როცა ასრულებ კალიგრაფიულ ნამუშევარს, ამა თუ იმ ნაწარმოებს იწერ კალიგრაფიულად. ამავე დროს იცი, რომ ყველაფერი, აი ეს სიმდიდრე, კულტურა, კალიგრაფიით შემოგინახა შენმა წინაპარმა და ძალიან დიდი რამეა ეს, როდესაც ბეჭდითი გრაფიკა ჯერ კიდევ არ არსებობდა, ხო ხელით მოქონდათ ყველაფერი და მათი დამოკიდებულება ჩანს, თუ როგორი სიფაქიზით, თუ როგორი სიყვარულით ასრულებდნენ ამ ყველაფერს და ეს ყველაფერი რაღაცა ძალიან მოქმედებს ადამიანზე, როცა უკვირდები. სტუდენტობის განმავლობაში, მთელი სტუდენტობა, ზამთრის არ დადეგებს, იანვარში ჩამოდიოდა ხოლმე და პატარა წრეს აყალიბებდა სკოლაში. იმან, რომ მას თვითონ არ ყავდა ხატვის მასწავლებელი, სერიოზული გავლენა მოახდინა ეტყობამის ხასიათზე და ყოველთვის შეგუშველებოდა. იანვარში ჩამოვიდოდა, იყო სკოლაში, აყალიბებდა და ნელ-ნელად გამდა ნაბიჯებს წინ. ძნელია ეხა მთაში დაბრუნება, ესე კატეგორიულად უთხრა, რაც არ უნდა შენი სკოლა დამთავრებული იყოს, წარმატებულ და ნიჭიერ ადამიანს. საბედნიეროდ მისმა მოძღვარმა ურჩია, რომ იქ სადაც შენ გაიზარდე, დაბრუნდი და იქნებ ასწავლო ბავშვებს ის, რაც გენეტიკურადაც მოცემული აქვთ. ეს ხატწერის სკოლა იყო სვანეთში ადრე. ჩვენ და საბედნიეროდ საჩუქარივით ესე დაგვიბრუნდა. მე სკოლაში მუშაობ 6 წელია უკვე. სწავლის დამთავრების შემდეგ წამოვედი ჭუბერში და იმ წელსვე აქ დავიწყე მუშაობა ხელოვნების მასწავლებლად. და შემდეგ დაინტერესებულ ბავშვებს ვასწავლიდი
ხაწერას, კარგვას და საერთოდ ცდილობდი რომ ლამაზად მეწერა ისე პატარობიდან და ამ კალიგრაფიის ინტერესიდან გამომდინარე სტუდენტობის პერიოდშივე ვისწავლე ძველი ქართული. უბრალოდ ეს ისე ჩემთვის. ესენი არის საზედაო ასოები, ქსვანური ხელით ნაწერი ნიმუშების. ფერში არის უბრალოდ კალმებით შესრულებული, იმიტომ რომ ხელი ფურცელის აღებავს ვერ იტანს და განსხვავდება ჩვეულებრივ ქართული ძველი ქართულისგან თუ არც ერთად. კი, საკმაოდ ძალიან განსხვავდება. ეს არის ჩემი საყვარელი ბავშვობის სათამაშო, ყველაზე მეტად. შიგნით ფერადი მინები ყრია და რო ატრიალებ ორნამენტები ჩანს, სხვადასხვანაირი გადასვლებია. ყოფილა შემთხვევა, როდესაც ამის თვალიერების შემდეგ რაღაცა მეხსიერებით დამიხატავს. დაიწყო გამოფენები, კარგვის გამოფენები, ნაკარგობის გამოფენები. ბავშვებმა დაიწყეს ხაწერაზე სიარული. მეორე ბაღი მოხატეს, არაჩვეულებრივი გამოვიდა. ყოველ წელს გვაქვს ისეთი ბედნიერი და ლამაზი დღეები, ლილეს გამოისურვებთ. ეს არის სრულად უანგაროდ, სრულად თავისი მოწოდებით, თავისი გულით, სურვილით. მისი განწყობა არის ისეთი, ძალიან უყვარს ეს სკოლა, თვითონ სოფელი ძალიან უყვარს და უშურველად იღებს თავის ენერგიას. დამატებით წრებს მოხალისეობრივად, ესე ვამეცადინებ. შემთთვის თავარია გაუჩნდეთ ინტერესი და გამოხატონ, რომ მათ ეს უნდათ ისწავლონ და ცადონ. მე ყოველთვის ვცადოა, რომ დავეხმარო. იმიტომ რომ მე თვითონ სკოლაში რომ ვსწავლობდი, ძალიან მაინტერესებდა ხატრობისკენ ვიყავი, უკვე მაღალ კლასებში მაინც დაბლიდანვე, მაგრამ და ხატვის მასწავლებელი არ მყავდა. ცოტა კადრები სიმცირეც იყო მაშინ, ისეთ რთულ პერიოდსაც დაემთხვა და ყოველთვის მინდოდა, რომ რაღაცა რჩევა მეკითხა ვინმესთვის, როგორ გამეკეთებინა, ფერი როგორ შემეზავებინა. როცა ხედავ, რომ დაინტერესებული ბავშვები არიან, აქვთ შემოქმედებითი უნარები, ნიჭი, მაშინ რაღაცნაირად უნდა გადადგანა ბიჭი და ახვიდეს სწორედ იქ, სადაც ძალიან ჭირდებათ ეს. ზოგიერთ ოჯახს აქვს პრობლემა, რომ დააფინანსოს შვილის რაღაცა დამატებითი წრე, რომელიც აინტერესებს ბავშვს, მაგრამ რაღაც სირთულეები არსებობს. არა ყველგან, მაგრამ არის შემთხვევები, როგორც ყველგან. ამ შემთხვევაში რო ვერ იაროს, რო ვერ ისწავლოს, ამის გამო მე არასდროს არ მომითხოვია რამე გადასახადი. არც ესეთი ოჯახებისთვის და ისედაც საერთოდ. საერთოდ ბუნებით მოხალისე ესეთი ხალისიანი ადამიანი ვარ და ვცდილობ, რომ რაც რამე ნიჭი თუ რამე მომცა, ღმერთმა სხვებსაც გაუნაწილო და რა ვიცი. საზედაო ასო უნდა გააკეთოთ თქვენი მოფიქრებული. როგორც გინდათ ისე გაალამაზეთ, შეგიძლია დეტალები აიღოთ ნასწავლიდანაც. ცალკე ხო გაგვიკეთებია საზედაო. ეხლა აფორიზმთან ჩასვით და შემდეგ ჩვეულებრივი თქვენი კალიგრაფიით, როგორც ყველაზე მეტად გელამაზებათ, ისე შევასრულოთ. შეგიძლიათ დაიწყოთ და მეც აქვე ვარ კითხვების შემთხვევაში. კითხეთ თუ გინდათ, რაც გინდათ. ძალიან ბეჯითია, ძალიან ესე იგი დაკვირვებული. აი ვის როგორი სიკეთე გაუკეთოს, სულ იმაზე ფიქრობს. ძალიან თავის საქმეზე შეყვარებულია. უკან დახევა არ იცის საერთოდ. ღამეებს ათენებს, ხანდახან შემოათენდება 6 საათამდე ზის თავის ოთახში. და მეცადინეობს, რომ რაც შეიძლება მეტი წარმატებული ბავშვი ყავდეს. იზა აი დაწყებითებში ძალიან ცუდად წერდა. აი რაღაც არანაირი ის არ გააჩნდა წერის კულტურა. სულ ვეჩხუბებოდი, მეთქი ლამაზად წერე, მაგრამ რაღაც ჩქარობდა, არ გამოსდიოდა. და მეხუთე კლასში ლილე ასწავლიდა ქართულს. და თან ისე ლამაზად წერდა, რომ დაიწყო ბაძვა. ლილეს ბაძავდა ხოლმე და დაიწყო გამოსწორება. აი მეხუთე, მეექვსეში აი
აშკარად უკვე გამოასწორა ისე ლამაზად წერდა და მე თან კალიგრაფიის კონკურსებიც რო დაიწყო უკვე დაიწყო ვარჯიში მთელი ზაფხული ვარჯიშობდა და რა ვიცი აი ლილე რო არ ყოფილიყო ალბათ ესეთ დიდ იმას ვერ მიაღწევდა შედეგ ლილე იმდენად შეაყვარა თავი რომ უკვე იმის აი ეს ნაწერი ყველაფერი მოსწონდა რა ვიცი აი მთელ სოფელში ალბათ ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ყველაზე საყვარელი კეთილი პიროვნება არის ლილე ძალიან ბევრჯერ არის ხოლმე რომ აი დაღამების მერეც მოდიან მაგრამ მე მას ხელს უწყობ ვიცი რომ ლილესთან არიან ლილე ძალიან ბევრჯერ ყოფილა რომ მოუცილებია წვიმაში ან ღამით რო უღამდებათ მოაცილებს სახლის კარებამდე და რა ვიცი ისე მერიდება ხოლმე რომ ამდენს წუხდები მეთქი ჩამოვალიქ დავხვდები სადმე ამოსასვლელთან იქამდე მარტო გამოვლენ თქვა არაფრით არ შვება მოაცილებს სახლის კარებამდე იმდენს წუხდება და რა ვიცი ალბათ მართლა აი მთელი ჩვენი ჭუბერის სკოლისთვის და მთელი ხეობისთვის არის ძალიან დიდი აი სულ ვეუბნები ლილეს რომ შენ ხარ ღვთისსაჩუქარი ჩვენი სკოლისთვის იმდენს იკეთეს აკეთებს მე 9 კლასში გადავედი სიარული რომ დავიწყე ცუდად წერდი და ამიტომაც კალიგრაფია რომ გამომესწორებინა მაგრამ მე უკვე კონკურსშიც მიიღო ნაწილეობა და ფინალში გავედი უფრო დედა ჩემის იყო რომ არ მოსწონდა ჩემი კალიგრაფია და მე მეც მომინდა იმიტომ რომ ცუდად იკითხებოდა ჩემი ნაწერიც და ხელს მიშლიდა. მე რაღაცას გვასწავლეს, ქარგვას გვასწავლეს ხატწერას და ხატვასაც და უფას გაკეთებები აქვს კვირაში რამოდენიმეჯერ და მასაც ძალიან ცოტა თავისუფალი დრო აქვს, მაგრამ ეს თავისუფალი დრო მთლიანად ჩვენთან ერთად გაყავს და ყველანაირად გვეხმარება. რამე პროექტებში ჩართული არ ვიყავი, სანამ კალიგრაფიის კონკურსი არ გამოცხადდა. ქართული კალიგრაფია ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მიერ პირველ წელს 2010-ში ჩემმა მოსწავლემ მიიღო მონაწილეობა. ჩემმა მოსწავლემ გამოიმარჯვა კლასიკურ დეკორში. შემდეგ უკვე 2011-ში მეც მივიღე მონაწილეობა. კალიგრაფია არის მამაკაცების ხელოვნება. დედაბრული ხელი როგორ წესი, არც ისე ლამაზი იყო ხოლმე. ლილემ შექმნა პრეცედენტი, რომ ჭუბერში შექმნა სწორედ ეს ქალთა სკოლა, რამდენდაც ვიცი, მისი მოსწავლების აბსოლუტური უმეტესობა არიან გოგონები და ეს კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რამდენად მონდომებულია ეს და რამდენად ყველაფერია ეს მისთვის. 2011 წელს როდესაც გამოცხადებული იყო საკონკურსო პერიოდი, გვითხრეს, რომ ქვემოთ გველოდებოდა გოგონა რომელსაც ჩამტანილი ჰქონდა თავისი ხელით ნაწერები. პროცედურულად ეს არ ითვალისწინებდა, რომ ჩამოვიდეს პედაგოგი და თვითონ ჩამოიტანოს. რესურს ცენტრის მეშვეობით შეეძლო მას გამოეგზავნა, მაგრამ ჩავედი და დამხვდა ნაწავებიანი ლილე ჩხეტიანი, რომელსაც ჰქონდა ჩამტანილი თავისი მოსწავლეების ნაწერები და თავისი ნაწერიც. ჩვენ მაშინ ნახეთ ლილეს ჩანაწერები, ბლოკნოტი. შემთხვევით ჩამივარდა მე ბლოკნოტი ხელში, რამაც კიდე უფრო გამაოცე და გამაოგნა. იყო ანბანის სახის მეტყველება, ფერთა მეტყველება, თითოეული ფერის სიმბოლური დატვირთვა და სიმბოლური მნიშვნელობა. ანუ ამით იმის თქმა მინდა, რომ ლილე შემთხვევით არ იყენებს არც ერთ ფერს თავისი კალიგრაფიული ნიმუშის შექმნისას. ის ზედმიწევნით ეცნობა ჯერ ამ ფერის სახის მეტყველებას, მის სიმბოლურ დატვირთვას და მხოლოდ ამის შემდეგ ხედავთ თქვენ მის კალიგრაფიულ ნაწერებში. ლილე არ არის ჩვეულებრივი. ჩვენ გავოგნოთ, როდესაც მისი მუშაობის მასშტაბები გავიგეთ აქ თბილისში, როდესაც დავინახეთ, როგორ ეპყრობიან მას თავისი მოსწავლეები. არა, არავინ არ მავალებს. ძალიან მიყვარს ჭუბერი და საერთოდ ბავშვებთან ურთიერთობა ძალიან მიყვარს. მიმაჩნია, რომ ძალიან სერიოზული საქმეა ბავშვებთან ურთიერთობა და მათი რამის გადაცემა, რამის სწავლება, მათი ინტერესების გაღრმავება. მე 6 კლასიდან დავდივარ და მომწონს, ძალიან საინტერესოა. მასწავლებელიც ისეთია, რომ მოგანდომებს და თვითონაც თბილია და რომ არ გინოდეს მაინც. თვითონ ეს კალიგრაფიაც საინტერესოა, გაფორმებები წერა სხვადასხვა სტილია და შენ შეგიძლია რომ მოიფიქრო და შენცაც საინტერესო ხდება ეს. ძალიან თბილია ჩვენთან ერთგულიცა და ხშირად გვეხმარება ყოველთვის ბევრს მუშაობ ჩვენთან ერთად რომ ჩვენ წარმატებებსაც მივაღწიოთ და ჩვენ ძალიან გვიყვარს. Thank you.
გარდა ამისა არის მე დავითნია შაბათკვირას მაგალითად ხო შეიძლება ასეთ დატვირთვის შემდეგ რომ სახლში შაბათკვირა მაინც ხელოვანმა შეთვის მოიტოვო დღეები. მე დავითნია ტაძრის მთავარი მე დავითნია და იქ დავუშვათ იგივე ჩვენი სკოლის მოსწავლეები მეორე, მესამე, მეოთხე ვინც მის შემდეგ უნდა მოვიდეს და დადგეს წაიკითხოს ტაძარში შაბათი კვირაც იქ იდგეს, აი ბავშვებსაც თვითონ უჭერს ხარს და ასწავლის ძალიან ბევრ რამეს. კალიგრაფიის შემთხვევაში თქოს ეს პრაქტიკული საჭიროება არა ჩანს და შესაბამისად მაშინ როცა თითქმის ყველა დარგი აღდგა ეს ჯერ კიდევ თითქმის არავინ არ იყო წლების წინ და გადავწყვიტეთ ამ პირობებში რომ საფუძველი ჩაგვეყარა კონკურსისთვის რომელიც გამოავლენდა იმ საზოგადოებას რომლის მხრებზეც უნდა გადაიარო შემდეგ ამ ძალიან ლამაზი და ძალიან დიდი ტრადიციების მქონე დარგის აღორძინება. თუ ასე გააგრძელეს მათ და მიყვნენ, დარწმუნებული ვარ, პროფესიონალი კალიგრაფები დადგებიან. ისეთი კალიგრაფები, რომელთა ძირითადი საქმიანობა იქნება ეს. აი ძალიან პრინციპულია, რომ ეს იყოს მათი ძირითადი საქმიანობა და არა ხობი. ჩვენ ლილასთან ერთად გვაქვს ერთი ძალიან კარგი იდეა, რასაც დამოუკიდებლად ჩვენთან ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში ჯერჯერობით ვერ მოვაბით თავი და დიდი იმედი მაქვს რომ ლილასთან ერთად ამ პროექტს გავაკეთებთ. ეს იქნება საპილოტე პროექტი, რომ შეიქმნას სკოლა სახელოსნო, ქართული კალიგრაფიის სკოლა სახელოსნო, სადაც მოსწავლეებს შეექნებათ საშუალება ისწავლონ ეს დარგი. ერთი მხრივ და მეორე მხრივ იქნება სრული ციკლი აქ შეეძლებათ მოსწავლეებს და შემდგომში უკვე დახელოვნებულ ადამიანებს რომ არამარტო გადაწერონ ხელით ესა თუ ის ნიმუში ციგნი არამედ აკინძოთ ყდაში ჩასვან შემოსონ შეკაზმონ ხანდახან შეიძლება ჭედური ხდით შემოსონ რატო ვიფიქრეთ რომ ლილესთან ერთად გაგვეკეთებინა ეს პროექტი ვინაიდან იქ არის არაჩვეულებრივი ბაზა არის პედაგოგი უკვე ჩამოყალიბებული პედაგოგი სრულიად მკვეთრი შესაძლებლობებით და ინტერესებით და მეორე მხრივ არის არაჩვეულებრივი არიან არაჩვეულებრივი ბავშვები რომლებმაც ყველანაირი რეკორდი მოხსნეს ერთი საქართველოს მაღალმთიანი რეგიონის სვანეთის ერთი სოფლიდან ჩვენ გვყავდა 10 თუ მეტი გამარჯვებული რა ძალიან დიდი პოტენციალია შეიძლება გენეტიკაც არის აქ სვანეთში მოიხსენებათ როგორი ხელოვნების ნიმუშები იქნებოდა ჯერჯერობით ვფიქრობ რომ აქ ვიქნები. მე მყავდა ბაბუა, რომელიც იყო განთქმული ოქრომჭედელი. დიდი ბაბუა, ასე ვთქვათ. სვანეთში იცნობდნენ როგორც ოქრომჭედლობის მამას, ეს წოდება ჰქონდა. თუმცა მე ვერ ვიტყვი რომ მე ესეთი დიდი რაღაცები შემიძლია შევასრულო, მაგრამ ეტყობა მაინც მოქმედებს გენი. რაღაცა ნამდვილად არის ის, რაც გიბიძგებს და რაღაცა ფიქრობ რაღაცა გრძელდება.